აიხერები ვარ ამასთანაც ვარ ჩოხოსნები რატომაც არ ის ხალხი ესეთი პატრიოტული სამუსი ამის ხوار დავამატებდი დავამატებდი იმას რომ ეს არის ერთ-ერთი იმის გამოხატულება რომ ყველა ის ადამიანი ვისაც ნამდვილად ქართულად უძღვის გული დღეს აი აქ ამათილას არის და აი ესე დიდი სიყვარულის ფარგლებში და ერთი დაგების გასათავარია ამამის ფარგლებში ვაკეთებ ჩვენს პატარა მსვლელობას პატარა შეიძლება არის ის მაგრამ გრანდიოზულია როგორც გადა მასშტაბთან ეს არის და ის ნიუოცავს ყოველს ოჯახის სიძნეს ეს აღნიშნავთ ოჯახის სიძნეს დღეს უერთდები ყველა ვინც ოჯახი ძირფაზია ყველა ბაიკერის უკან დგას ოჯახი და ოჯახი უნდა იყოს საქართველოში ძლიერი რომ გავუმრავლდეთ ერი ჩვენაც დღეს ყველა ქართულს ამბობს. დღეს როგორც არის ჰომოფობიასთან ბრძოლის დღეც. ან თქვენი აზრით ან თქვენი აზრით მე მირჩევია მამაკაცები, არა კაბიანი მამაკაცები, ამიტომ ქართული ერი არ უნდა გადავჯიშდეთ და ყველა ლიერი ოჯახი საფუძველზე უნდა ამრავლოს ქართული ერი. ალბათ ლიბერალი ემიჩნევა ჰომოფობიურ კომენტარებს.